მე რამდენადაც ვიცი ჩვენს მეგობრებს შეტანილია განცხადებები სულოვერთან დაკავშირებით იმას არანაირი პასუხი არ მისულია. შესაბამისად, როდესაც შეკა განცხადება და პასუხს აღწევენ, ეს ნიშნავს, რომ შეთხოვინება შეტანილია და შემდეგ იმის გაკეთება შეგიძლიათ ჩვეულებრივ. კონსტიტუცია და კანონით ესია. აკრეებენ მოსული და განაცხადეს, რომ დაელოდეთ, რომ მე არაფერს არ დაველოდო, თუ უნდა თვითონ უნდა გამოაგზავნოს, თუ რამე უნდა. სამი დღის ვადაში, თუ არაფერს არ აგზავნის. მე არც მოკითხვის ვალდებულება არ აქვს, ხო დაუბრეკო ეხლა და რატო არ მიგზავნე? არა, მაგრამ ამის ვალდებულება. ვალდებულება აქვს მაგას, ან გამოაქვეყნოს, ან გამომიგზავნოს. ამიტომ აქ არასწორად რო განმარტავენ ამ კანონს, ეს გაფრედა მოუყვენ არის, სადაც ყოფილი. მე ხვალ რა შეცვლია მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესეა. რაც შეეხება ახლა აქედან სულობებს, მაგასთან დაკავშირებით, დღეს არ გვექნება სულობა, მაგასთან დაკავშირებით ჩამოყალიბებით სტრატეგიაზე, როგორ შეიძლება ვიმოქმედოთ, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ძალიან დიდი აქცენტი უნდა გავაკეთოთ შაბათის სულობებზე, იმიტომ რომ კარგი გამოდის და ყოველთვის დიდი სულობა არის ყოველთვის ეფექტური. დიდი სულობა არის ყოველთვის დაცვა მოქალაქეებისათვის, იმიტომ რომ როდესაც დიდი სულობა კეთდება, უფრო მეტი ლეგიტიმურობა ჩარევაც უჭირს და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ გუშინდელი სულობის დროს რა ჩვეულებრივ იყო, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ერთ მოქალაქეს, რომელიც ატომღა დამორჩენებული ყავდა, ეს ბიჭი არ ვიცი რატომ. ისაკო არ ვიცი, აი რამდენჯერ დააკავდეს უკვე ვეღარ გავიგე, არაცალეს გზის სავალანძეზე გადმოსვლა რა. ახლა ვიდეო ჩარო ბრუნდებოდი და თორიდან აქ იყო ძალიან დიდი მობილიზება და ეგრევე მოვედით რომ ეგრევე დაიწყოს განცხადებები გზიდან გადასვლასთან დაკავშირებით და რაღაცა გართულება აქვს, რომ აქ ცოტა ხანი არ გავჩერდეთ, ანუ რაღაცა წარსული ტრაუმული გამოცდილებიდან გამომდინარე ეთყობა ამათი. როგორ ჩანს რა. ამიტომ მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგზავნებთ როგორც ვაგზავნებდით, ალაგ-ალაგ შეიძლება კიდე ჩაუწოთ ეს სულობები, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კვირაში ერთხელ დიდი დემონსტრაციების გაკეთებას. რაც უფრო დიდი იქნება, უფრო ეფექტური იქნება და უფრო ვახერხებთ ჩვენ ძალზემოცვლობა და იმ ერთ დღეს ადამიანები ახერხებენ რაღაცნაირად, რომ ვინც ყოველდღიურობის ეს დღე გადადოს და გამოვიდეს და დადგეს საქართველოს მოქალაქეების გვერდით რა. მოგეთ ეს არის სულ მეგობრო, რაც მინდა და მეთქვა, მადლობა.